გამოიცანი ფეხბურთელი ხელოვნური ინტელექტის შექმნილი ლექსით. რა სიგიჟე აქ? გზა იპოვა ბილიკებით, გაიარა ბარდებით. ბოლოს ჩავიდა ნაპირამდე დიდებათა მინდვრებით. ხან ქართ გაუდგამს მხარს მხნედა, ხანც კი სევდა ახლავს მას, თუმცა ბურთით გადალახავს 1000 ბჭობას მტრის სრუტვას. გოლი მისი ელვას გვანან უცბად სვივა არ ვინც სთხოვს. მას ლურჯ-თეთრი სისხლი ადგას წარსულს ვერ ვინ დაავიწყოს. მithხარ ვინაა მთის ნიავი, ვის აჰყვება მთა და ველი, ვინ აჯობა დიდ მბრძანებლებს, ვინ არს აწყოს რუსთაველი. ვაუ, აწყოს რუსთაველი? ამას აბსოლუტურად ვერ მოიფიქრებდა. ეს მე დავწერე. აა. ყველა ეს ისიც ვერ მოიფიქრებდა. ლურჯ-თეთრი რა ის ნაპოლია? ნუ ლურჯ-თეთრი ნაპოლია, მithხარ ვინ ამისი ნიავი, ვის აყვება მთა და ველი, ვინ აჯობა დიდ მბრძანებლებს, ვინ არს წაწყვეს რუსთაველი. წაწყვეს რუსთაველი ქართველი უნდა იყოს, ხვიჩა კვარაცხელია. ხვიჩა კვარაცხელია. ნამდვილად. კვარა არის მართლა? სენას ნაპირებზე ჩავიდა და ელისეს მინდვრებზე ხვიჩა კვარაცხელია. ბიჭო, ბიჭო, რა კარგია. ChatGPT.